Ukrainis თავდაცვის ძალებმა გასული დღე-ღამის განმავლობაში 5 მიმართულებით მტრის 100-ზე მეტი შეტევა მოიგერიეს. Ukrainis Genshtabis ცნობით მნიშვნელოვანი დანაკარგების მიუხედავად მოწინააღმდეგეს შეტევით მოქმედებებს განაგრძობს. Ukrainis ძალებმა ოკუპანტების ძალებისა და სამხედრო ტექნიკის კონცენტრაციის 15 რაიონზე განახორციელეს დარტყმა, ასევე იერიში მიიტანეს საბრძოლო მასალების სამ საწყობზე. პრეზიდენტი ამბობს, რომ Ukrainis აღმოსავლეთ ნაწილში ვითარება ძალიან მწვავე და მტკივნეულია. Volodymyr Zelenskyis თქმით, Belogorovka, Mariinka, Avdeevka, Bakhmuti, Uledari და Kamenka ის ქალაქებსაც უკრაინის მომავალი წყდება. თავის ვიდეო მიმართვაში ზელენსკიმ ასევე რუსეთის წინააღმდეგ სასანქციო ზეწოლის გაზიარების აუცილებლობაზე ისაუბრა. ჩვენ არა მხოლოდ უნდა შევზღუდოთ ტერორისტი სახელმწიფოს უნარი გვერდია უაროს არსებულ სანქციებს, არამედ ასევე დავაწესოთ ახლები, რომ რუსეთმა ვერ შეძლოს გლობალურ ზეწოლასთან ადაპტირება. რაც ნაკლები იქნება სანქციებთან ადაპტირების რუსეთის უნარი, მით უფრო მალე შევძლებთ ჩვენი სახელმწიფოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას და უკრაინისთვის მშვიდობის დაბრუნებას.